2008 წლის რუსული ოკუპაციის მეოთხე წლისთავის აღსანიშნავად არასამთავრობო ორგანიზაციამ კოალიცია სამართლიანობისათვის საქართველოს ეროვნულ მუზეუმს ოკუპაციის თემატიკაზე შექმნილი ახალი ექსპონატი გადასცა, რომელიც ამიერიდან საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმის ნაწილი გახდება. ახალი ექსპონატი სატელიტურ ფოტოებზე დაყრდნობით შექმნილი ინსტალაციაა, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომში წყინვალის რეგიონში ქართველების მიმართ განხორციელებულ ეთნიკურ წმენდას ასახავს. ჩვენ გამოვიყენეთ სატელიტური ფოტოების სერია, რომელიც ომამდე და ომის შემდეგ დროინდელ რეგიონს ასახავს. ცხინვალის რეგიონის 16 სოფელი არის დღეისათვის გადამწვარი, აბსოლუტურად გადამწვარი და მიწასთან გასწორებული. ზუსტად ეს გვინდოდა დოკუმენტურად გვეჩვენებინა იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც აინტერესებს საქართველოს შესახებ გაიგონ სიახლეები და მოდიან ეროვნულ მუზეუმში. გავერთიანდით ამ ორგანიზაციის კოალიცია სამართლიანობისათვის ეგიდის ქვეშ. აბსოლუტურად სხვადასხვა ქალაქებში მცხოვრები და შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებში მცხოვრები სპეციალისტები. და ნაბიჯ-ნაბიჯ გავაკეთეთ აღნუსხვა ყველა იმ ქართული სოფლების, რომლებიც დანგრეული იქნა უკვე ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ.